წარმოგიდგენთ again prognosis განახლებული variants. Ერთხარ ეს არის პორტუგალიის სახელმწიფო დროშა, მეორე მხარ ეს საფრანგეთის. ეხლა კი დღევანდელ ევრო 2016-ის გამარჯვებულს ამოგვირჩევს თათია. გთხოვთ, თათია მოგძანდი. Tatia, Tatia, Mama, რომელი მოიგებს დღეს, რომელი დროშა მოიგებს, მიდი რომელი მესთან, Mama, მიდი Mama, ვინ მოიგებს, მიდი, მიდი მოკიდე ხელი, Mama, რომელი მე დროშას მოკიდე ხელი, რომელი გინდა, პორტუგალია თუ საფრანგეთი, რომელი მოიგებს, ერთ-ერთი აიღე, Tatia საფრანგეთის დროშა დაიპყრო და ულოცავ ფრანგების მუშევა.